знаю, ану F scade, roga de cine stringi, ori națiile copte, ne ori națiile spuse cu tine. Sunt pe funcție asta, pe ori națiile spuse nou. Da, e funcție. Ah, e stirata. Oi, lasă, smi, slăge. Bravo, ce? Ah, oh, ano, mi-a zis asta funcție, am funcție de vesam, ano, dau pe aici. Ori care scad ca în afeuri, dar nu poți dați un frevi post. Mașin este XFTX, sorry, să vă mergem la toată droga, o autori, vă rog, mergeți la toată în afeuri, în ea. Asta, ca în afeuri, mă gândesc, care scad ca în afeuri. Mașin, dar pe aici, host, tau, uite, sunul, da, mere, hași, e mezera cu ea. X serce, ho. A meri amus. Ho, nu am făcut. Da, amus nori orice roga o cătăr ce mă să o scapă, ia. Suărți de aici o mire, bă, da, mă rog am văzut să am făcut funcție. Iba tana. E fă gada uite, ta nu trebuie să ce-am făcut o bază unde au vă lăbără, că am ce-am făcut o bază, dar gine e bază, dar e că ta rățe. A, că țic ne bă, ți-o, ți-a interesuam, ți-a. Ano, sa iti pirolepsi, da šem tvojiti pita bi, ali sa ti robo algan. No, algan raspišna, uska sa kutrovit kriptografija, ši ja kasa velu bi stagina i rebaro co hteba, an mako taj zogir protokol, sapca, gdje ti gava caro, an challenger bi, uska, an gdje kuje non sebi, nekaj iskuskamo ih ene bez non sebi, da ušat, tipi si smak, srak, ja, certificate, ani nu tipis public key-uiță. Magram, minda un rând amint pițos, ro, tuita n-ar este stipit, ar omis public key-uiță. Vași ne ha ubral, ro, iman me ravați ca un mic, zau, să-n public key-uiță, da și purlui în ravața. Ho, iba doamnă, ne și eu am uțmet. Magram, vin mă hteba, am și problemă realiz. Այգետ ույթանում ամեր ձարգուլովար եք է ձեր պենցիպշին, այնությաս էր դարձան, ուղոնովորը դարձամեցնի առա արիս ես պաբրիկ կիդար ավացան, ագրամանում պաբրիկ կիդար պրայվոտ կիրոգեմ ուշավցարիրով, Da, e chiar am eu încep să-mi mai spun că am examen, strat, stau frat, webfish browsing strofi, ho, scoală, am eu da și frau da, am asta, chibat, nu, nu, și am zis, și eu am mai fi chiar, ojoli, ici, samant, ho, tau și ojoli, i sarit, ho, dar nu spa sarit, ho, din nebă, da, e scherdo, gasare, caiot, gasare, viam, da, mi-am zis, ho, da, titanul da, da, e și frat, cum are. Mi-au răscriu, acel, am oft, sarit, ho, este schemarul, condes. Ամեն ռո, այնու ամեն ես ու չավ սապտես իմ ադամի անսկույս իմ մարդլաց արիս էր, ես կասաղաբի թիթոնամիս իր ուար ես, դար ամեն երդի ծալի եգեցի դից հնգերոմոյի պարս, ռոմելից հիալուղա Հասաք է տեպցրով, իմ են մեկ ավոմից զավնամ, մե հավիրանայալ նշյանում, ոտ մեր խապիրոլի պիրի միտ զավնիստու, մի պիրոն մատիր մահոտես մեր ուղացած կաղուկ զավնամեն, դա իմաց սոլ է դա եխանում զավնիստ Ես մի որը մխար է այի ամրաղացաս տավուշվատ եմասի զավուստաշի պրավուս տավուսի տրայու էտքիտ, կաղումի զամիս ուկ այն։ Դա մեր շեղոմոց մեր բանյուս պաբրիկի պրելամիցիս սերտիպիտակի ես ամին եմերջ դեղուս Հատը շորջ մային սային դարեսով շետավորբի արսեղ ուղմ ես էց կեմ ազային պարոշայլ, բա մերով ամզգավ ուղզանում ես հանդոմ ռաղացամեր է ամանայի ոս դա ռիալ ուրտիվ զգավ ուղզանում ես, ռիալ ուրիտ տիպի դաշի պրոստ ամզգամ ուղզանում ես,
ამე დაუჯერებ რომ ეს ის არის. მაგრამ მაგას როგორ იმუშავებიან ხოლმე, ანუ ამაზე მეორე ნაწილში ვილაპარაკებ ხოლმე, ნუ ეს არის, მაგრამ პირველ მაინც ესე იგი ყველა ვარიანტი ძალიან ხშირად ის რომელიც ჩელენჯი არის ფანდომი, არის ძალიან აუცილებელი, შეიძლება რომ არ იყოს რანდომი, ანუ ყოველი პროტოკოლი ერთ და იგივენაირად ვერ დაიწყებოდა, მაშინ უბრალოდ ყველა ფერს დაარეპლაიებდნენ ხოლმე. ხო და ასევე შემთხვევით ალგორითმებში, მაგრამ ახლა შემთხვევითი ალგორითმები ცალკე მიმართულებაა ვაფშე კომპიუტერულ მაცნიერებაში და უმშაობა იკითხოს იმარა და ჩვენ კრიპტოგრაფიაში რა ის არის, რა ქვია, რა დაგვიწერია უნდა. Ну, არიდორის შემთხვევითი ალგორითმი, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კრიპტოგრაფიაში, მაგალითად, ანუ მარტივების გენერება ხდება ეფექტურად და ასე შემდეგ. ხო და ანუ ასე იგი, ამ მორალი ამ სლაიდიდან არის, რომ შემთხვევითობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხა საიდან მოდის შემთხვევითობა, ხო, როდესაც გვჭირდება. კი ბატონო, ანუ არსებობს ხოლმე დავუშვათ სპეციალურ დანადგარს, იმას არ ვიძახი რაღაც მარსმოლს, ანუ ეს სპეციალური დანადგარები ზოგიერთ კომპიუტერს აქვს და ზომავს რაღაც ძალიან უცნაურ რაღაცებს და ან დავუშვათ შეიძლება გაზომოს სითბო ტრანზისტორებში ან რაღაც ეგეთ. ანუ ეს უკვე იმდენად დაბალი დონის რაღაცა არის, გაზო, ანუ ისეთი რაღაცა იზომება, რომ შეგვიძლია ცალთვალოთ, რომ შემთხვევით იქნება ყოველ შემთხვევაში მოწინააღმდეგისთვის ძალიან ძნელი იქნება ეხა, რომ გამოთვალოს ჩვენი კომპიუტერის რაღაც ტრანზისტორში რა სითბო იყო მოცემულ მომენტში. მაგრამ საქმე იმაში არის, ესე იგი, დავუშვათ ბევრ პერსონალურ კომპიუტერზე ესეთი ძალიან გავრცელებული მექანიზმები არის რა. და მაგრამ მიუხედავად ამისა, საკმაოდ აი დავუშვათ SSL პროტოკოლს, ჭირდება ყოველჯერ რაღაც რაოდენობა იმის რა ქვია შემთხვევითობისა. და ნუ აგერ მიწერია რამდენი რაღაცა რაც ის არის, რა ქვია, ხო, ანუ რამდენიმე რაღაცა რაც შეიძლება გამოყენებული იქნას ამის დასაგენერირებლად რა. და როგორც წესი ეს რაღაცები გამოიყენება ხოლმე, რომ რაღაც პატარა ბიტსტრიმი მივიღოთ და მე ამას ანუ რაღაც ალგორითმებს, რომელსაც ცოტა ხანში შევახებით, იმებს გამოყენებით, იღებენ მე უკვე უსასრულოდ იქცალ იმას, რა ქვია, საერთო შემთხვევითობა. და ნუ დავუშვათ სისტემური პრო ეგეთი რაღაცა, იმიტომ რომ ხა ჩემი სისტემური პრო მილი წამებში, ნუ რაღაც შემთხვევითობას სხვისთვის შეიცავს რა, ანუ იმან თუ არ იცის, იმისთვის შემთხვევითობა რეალურად მაგაზე ხალხი ტრენდე არ იცის ხალხმა, მართლა არსებობს შემთხვევითობა თუ არ, რა საერთოდ მან რას ნიშნავს შემთხვევითობა. და ნუ ისე განმარტავენ ხოლმე საერთოდაც, რომ რაც არ ვიცით და ისე გამოკლაც არ შეგვიძლია, რეალურად შემთხვევითობაა ჩვენთვის. ან დავუშვათ იმ პესრულობაზე, ან რაღაცებს ეგეთ-ეგეთ ხოლმე, და ნუ რაღაც ისეთ ჩემ კომპიუტერში რაც ხოლმე არ იცის, შემიძლია დავუშვა ხოლმე, რომ ნუ მაინც შემთხვევითობა იქნება. Ну, то ყოველთვის ერთი და იგივე იქნება, მერე გაიგებს და მაგიტო აღარ იქნება შემთხვევითობა, თორემ დაუშვათ. არ არის პრობლემა, რომ ხანდახან სურვერტიანები დამიგვდნენ სანამ. თუ ზუსტად იმ შემთხვევაში ანუ იმით იქნება რამდენი ალბათობაც. ან დაუშვათ hard disk-ზე დგომის დრო, ну, ესეც რა თქმა უნდა აქ ის არის რა, ეს რაღაც ინტერვალებია, საიდან სადამდე წელი შემთხვევითი იყოს, მაგრამ ну, ინტერვალში დავა ნორმალად და მე მივიღებ რა რაღაც შემთხვევით განაცხადები. აი რა პატარა პროგრამები შეგვიძლია ქონდეს, რომელსაც გავუშვებთ და რაკი ძალიან პატარაა, იქ რეალურად კომპიუტერი გამდგომარეობაშია, იმის მიხედვით იქნება იქ ძალიან პატარა განსხვავებები დროში და არა იმის მიხედვით, არა დავუშვათ რაღაც ფიქსირებული და ანუ ამის გამოყენება შეიძლება. კიდე რამე იდეა გაქვთ, ესი გამოყენება შეიძლება ან მოხდეს დავუშვათ. ამ საწყისი ენტროპიის დაგენერირებისთვის, იმიტომ რომ მე ეს ყველა ფუნქციები აღარ აგენერირებ, ანუ და საწყისი რაღაც ენტროპია გვჭირდება. რავი, რამე იდეები. დისკზე არის ესეთი მნიშვნელოვანი უბრალოდ, რომ მიხვდა, რომ ეს მიწაზე ვოპა. ხო, ანუ რავი, რა რაღაცა. აი სიტყვაზე არ შეიძლება, რომ თვითონ მაუყარებლად ვიღეთ. რომელი რაღაცა პიქსელის ნაშიშისა, ფერის ნაშტი უნდა იყოს.
Sundat, colanul, ăla care era soft, zăia, cei le pare, e că era să-i dați pe ranu, mai mă spun, eu îl am spus, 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 Folders are the same as the folders in the nature of the world. It's the same as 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 I don't know. Chiar cu zgâmul, am avut oelaze tânămetrove super puper criptografiul schema, oelaze tânămetrove super puper răgază, bicfauți me, magram, așteptat că eric nebara, măstan, răcuia, usab chiar băstan, încă are să ieși, casaga de bista generală bista spuișare mă, răcuia, șam chovitoba, anu mere, are să ieși, agara fesci agar magi, agar realul, dar realul da iese tiraga să ieși, oh. Ro, este marto, răgaz este agenerele, ba am copinista, s-a ciroari do, mere gamiole, ba chemi flos, ba am si anu, tau da pivoli, ide ho, magram, nu mere intelei procese gamiole, ba unde chemi flos, ba in one time pedi ho, magisi, magaliti ho, ro urimum care stirde boda, este da idive random este agenerele, ba. Ai nu ma cuvat, rogurt esi, arse bops, mai este sa tau ida, este tam, este fucking gai dovede. Nu așa vops, cum era vreodată funcția de, am văzut agenții de așa, mulți sătvesi CD din, agenții de așa mere bitați, da bitați, rădă, urmă, cîrde paros, fost răcuia, anulogorul de când m-am tot, ai fost urmăța argo, pentru a vitoba, cum aș fi înțeles dacă nu am văzut, anulogorul de când m-am tot, ai fost urmăța argo, pentru a
და ეხლა რა გვინდა ჩვენ ამ ცელდორ შემთხვევითობისგან, რომ არ შეიძლება ეს გარჩევა რეალურ შემთხვევითობისგან. ანუ აქ ძალიან ცუდად იქნება ეხლა წესერა და ალბათ არ ჩანს, მაგრამ ეგეთ რაღაცაა რა. აი აქ არის ეს არაფერი ნამდვილი, ნამდვილი რანდომნესი მოდის რა ერთი მხრიდან დავუშვათ. ანუ სუიჩი როდესაც იქ თანხარეს გადაიხდება, ნამდვილ ერთი ცალი ბიტი შემოდის, რომელიც ნამდვილად რანდომია. და მეორე მხარეს არის რაღაცა, როდესაც როცა აქეთ გადმოიხვება ეს სუიჩი. მაშინ მოდის ჩვენი ცელდორანდომ ფუნქციისგან შემდეგი ბიტი. ანუ ჩვენი ცელდორანდომ ფუნქცია ხარ თავისი არის გასაღები აქვს. და მე დაიწყო და ანუ უსასრულობრივ ბიტებს აგენერირებს რა. და ეხლა აი აქ არის რაღაცა, რასაც ქვია გამორჩეული ალგორითმი, რომ ესეც ეფექტური უნდა იყოს. და ეს თითოეულ ბიტზე იძახის 0-დან 1-ს. და რატო იძახ, ანუ ცდილობს რომ რეალურად გამოიცნოს, რომელზე იყო შეერთებული ეხლა ეს სუიჩი რა, და სუიჩი ისე არის რაღაც. ხო, ანუ ეგ უნდა იყოს შეუძლებელი, რომ ამ გამორჩეულს ჰქონდეს რამე უპირატესობა. თუ ანუ სიტყვაზე ხა ჩემი ცელდორო შემთხვევითობის გენერატორი, რომ ისე იყოს დაწერილი, რომ სტატისტიკურად უფრო მეტერთიანებს უშრობდეს, ვიდრე ნოლებს, ხო? მაშინ ამ ფსევდორანდომ ამ გამორჩეულმა, როდესაც ერთიანს ნახავს, რომ მეორე დამიბრუნოს, ანუ იქ სტატისტიკურად ცნობილება რამდენიც არის, ზუსტად იმდენს მომიგებს რა რეალურად. ანუ ამ დამფუძნება შეიძლება და ანუ კაკრას ამას მიუხედავად რა სქემაა, ესე იგი რამენაირად ხომ უნდა განიმარტოს, ანუ ფორმალური განმარტება შემდეგ სლაიდზე იქნება, მაგრამ რამენაირად უნდა განმარტოთ, ეს რა ქვია, რას ნიშნავს ფსევდო შემთხვევითობა, ანუ უნდა განმარტოთ რას ნიშნავს, რომ ფსევდო შემთხვევითობა არის ისეთივე კარგი, როგორც ნამდვილი შემთხვევითობა. შესაბამისად, ყველაზე კარგი განმარტება არის, რომ ფსევდო შემთხვევითობა ძნელი გასარჩევი იყოს ნამდვილი შემთხვევითობისგან. აი რას ქვია გარჩევა, ხო, ამისთვის გვჭირდება განმარტოთ გამორჩეული ალგორითმი, ანუ ერთი კი არა, ანუ რეალურად ერთი ცალი რას აკეთებს აქარი, თორემ ნებისმიერს არ უნდა შეეძლოს. ხო და ნებისმიერ პოლინომიალს რა, ანუ რისი გამოთვლა შეიძლება. ანუ შესაბამისად ეს გამორჩეული რას აკეთებს, რომ თანაბარი ალბათობით იღებს ერთ ცალ ბიტს, რომელიც ანიკიდან არის ანაკედან და 0-დან 1-ს აბრუნებს, რომელიც ნიშნავს თვითონ რას ფიქრობს. ეს ნამდვილი იყო თუ ფსევდო იყო, ჩვენ მიერ დაგენერირებული. და თუ ეს 50%-ზე მეტი ალბათობა აქვს, რომ სწორად გაათხას, მაშინ ითვლება, რომ ეს არის რა ქვია, უპირატესობა ჩვენთან მიმართებაში და რაც უფრო მეტი უპირატესობა იქნება გამორჩეულს ჩვენ ფსევდო შემთხვევითობასთან მიმართებაში, მით უფრო ცუდია ჩვენი ფსევდო შემთხვევითობა. გავიმეორო თუ გავიმეორო. კარგი, ანუ ახლა ნახოთ ეს რა, ესეც ძალიან ისეთი სლაიდია მაგინჯი, მაგრამ ну реалурад ეს არის რა ქვია, საჭირო. ანუ რას ნიშნავს ზუსტად გამორჩეული ალგორითმის უპირატესობა? არსებობს ორი განმარტება და ეხლა დავამტკიცებ, რომ ორივე განმარტება ეკვივალენტურია რა. პირველი განმარტება არის, რომ ისევ ესეთი რაღაცა არის, ანუ ეს გამორჩეული ცდილობს გაარჩიოს ლურჯ იმაზე კვადრატზე იყო შეერთებული ეხლა ეს სუიჩი თუ ეს, ანუ ეს როგორია, რომ დავუშვათ ხუთი მაქს და ყოველ ჯერზე ამ პუნქტში, რომელიც საერთოდ ან შეგვიძლია ამ ლურჯ კვადრატს ან იმას და ეს ან ისე ან 0 მოდის ან 1 რა მოკლედ და ეს არის რა ქვია, ან რაღაც ლურჯი კვადრატები და ლაბარატორია წინა სლაიდზე აქვს ამ ესე იგი 50% არის ალბათობა რომ ერთ-ერთი იქნება ან ანიდან იქნება დაგენერირებული ანეთიდან და ეს ამბობს ისევ 0-დან 1-ს და პრობაბილ ანუ დავშვათ თუ კი ალბათობა რომ სწორად გამოიცნოს არის ნახევარს პლუს ალფა ნახევარი, მაშინ ალფა არის უპირატესობა. კარგი, ანუ დავშვათ 53%-ში რომ იცნობდეს სწორად ეს, ხო, მაშინ იქნება 6%. რატო იქნება 6? იმიტომ რომ 53-სა და 57 შორის განსხვავება არის 6, ხო? მეორე განმარტება არის ესეთი, რომ დაუშვათ ცალ-ცალკე დაუთვალოთ ახლა უკვე რა. ანუ უყურეთ აქ წინ ხო ესე იყო, რომ აქ არის შეერთებული და ეს არის რა ქვია, თუ კი 0 თქვა და პირველი იყო, მაშინ ის არის რა ქვია, ესე იგი სწორად გამოიცნო. თუ კი 1 თქვა და მეორე იყო, მაშინ სწორად გამოიცნო.
ანუ ეს თი რაღაც არა probability რომ ამან თქვა ეს p უდრის ps ანუ ამის ეს არის ალბათობა რომ სწორად გამოიცნო ამას -1 მეორედი იყო ეს რა ქვია ეს ნახე ხო ანუ ამას -1 მეორედი გამრავლებული 2-ზე იყო პირველი განმარტების თანახმად ის ხო რა ქვია უპირატესობა ანუ მოგვარ ეს იყო კი ბატონო ეხლა მეორე განმარტება არის ეგეთი რაღაცა რომ მარტო პირველი განვიხილოთ მარტო ეს განვიხილოთ ხო თუ კი ამაზე როცა არის შეერთებული რა არის მაშინ ალბათობა რომ ერთს მიგვრუნდება ეს ну რაღაცა ხო არის ეგ ალბათობა ეხლა მეორეზე შევხედოთ მეორეზე როცა არის ალბათობა შეერთებული რა არის მაშინ ალბათობა რომ ერთს მიგვრუნდება ეს ეხლა დაჟე მასაც არ გვყურები რომელში ისტორია და რომელში არ არის ისტორია შეიძლება პრეციზობით იყოს შეიძლება ერთი ქვევით იყოს ამაებს ეგენი ერთმანეთს რო გამოვაკლო და მოდული დავადო მიუღებ უპირატესობას ანუ აი ეს რაღაც არა ალბათობა რომ მარცხენა არის და 1 დავაბრუნე მინუს ალბათობა რომ მარჯვენა არის და 1 დავაბრუნე ეს არის რა ქვია აი თო ალფაო ეხლა დავამტკიცოთ რომ ეს ორი განმარტება არის ეკვივალენტური ანუ დავუშვათ ეს ისეთი არის რომ მარცხენაზე უნდა გამოიტანოს ეს რა ქვია ანუ დავს probability left ft ხოლმე რაღაც 1 minus probability left none left none შეიძლება მოსა დეხა გამომივიდა რომ 1 minus probability left none minus probability right 1 ხო ანუ ეხა ეს რა ქვია შეიძლება თუ კი left-ზე 0 არის სწორი პასუხი და right-ზე 1 მაშინ ეს გამოვა 1 minus სწორი პასუხი ხო უდრის ალფასო შესაბამისად ეს ყველაფერი 2-ზე რო გავყოთ გამოვა ნახევარს minus სწორი პასუხის ნახევარი უდრის ალფა ნახევარს რაც არ შემოსავა სწორი არის გამრავლებული 2-ზე ხო იმიტომ რომ ხო სწორის გამოტანის ალბათობა არის 1 minus და ეს ორივე რეალურად 2-ს გვრავლდება მაგრამ აი ეს შეგვიძლია დავალება და რამე ეგეთი მეთოდი მოხდეს აი ეს ორი განმარტება არის ეკვივალენტური просто ჩასწორება ხო ანუ იმიტომ რომ დავუშვათ ერთ-ერთ ბიტზე ეხლა რატო არის ეკვივალენტური აქ მარტო ერთ ერთიან ბიტს გამოვხილავთ და იქ თითქოს ორივეს გამოვხილავთ ანუ საკმე იმაშია რომ ერთს რო გამოვაკლოთ ესენი ორივე მხარეს ხო ნულებისთვის სიმეტრიული მიიღება მეორე მხარეს და შესაბამისად ანუ რა სხვაობებიც არის ერთ თუ ერთისთვის და გამოიტანს იმ ალბათობაში და ერთს რო მეორესთვის გამოიტანს იმ ალბათობაში ნულებისთვისაც იგივე იქნება უბრალოდ შეგრუნებული რა და ეგ სხვაობა არ უნდა არსებობდეს ანუ ეგ სხვაობა თუ არსებობს ესე იგი რაღაც მექანიზმი არსებობს რითიც ერთმანეთისგან განსხვავებს ეგ არის მეორე განმარტება. ნუ მეორე განმარტება უბრალოდ იმიტომ არის კარგი, რომ რაღაც ამოცანებში მეორე განმარტება უფრო მოსახერხებელია, ეგ რომ რო გამოიყენო ვიდრე პირველი. თორე ისე როგორ თქვი, ეკვივალენტურია. კიდე საინტერესო ის არის, რომ აკმაყოფილებს სამკუთხედის უპოლობას, ესეც შეგვიძლია მე დაავლების სახითან რაღაც გავაკეთოთ, მაგრამ მარტივი, ანუ პირველად ის უნდა ვთქვათ, რომ ვინ ხდება აი ეს მოდული რატო არის? ანუ არ ვიქოს რომ ეს არის ხო ანუ ვარკოფიტი შეიძლება იყოს მაგრამ ნუ უაზრობაა იმაზე საუბარი ხო რომ ვარკოფიტი სხვამდე სამი თუ კი ვარკოფიტი უპირატესობა და კურილაცას ჩვენთან გარჩევაში მაშინ არსებობს ისეთი გამრჩეველი რომელსაც ზუსტად იგივე დადებითი უპირატესობა იქნება ჩვენთან მიმართებაში უბრალოდ ნულს როცა აღვნიშნოთ ერთს უნდა დავაბრუნებინათ და ერთს როცა აღვნიშნოთ ნულს უნდა დავაბრუნებინათ და всё რა ხო და შესაბამისად ანუ ეს მოდული სწორი რაღაცაა და რომ გამოგვიტანოთ და მე რეალურად ეს არ არის ნამდვილი უპირატესობა რაც ავაპარატებენ ეგ არის უპირატესობა ყველა გამრჩეველის კლასის ანუ სუპრემუმი ანუ არის მაქსიმალური უპირატესობა რაც რომელიმე გამრჩეველს ჩვენ ფსევდო შემთხვევითობასა და შემთხვევითობას შორის შეიძლება კონდეს და ამას როდესაც ჩავწერთ რომ დავუშვათ ესა და ეს შორის ეს მაქსიმალური უპირატესობა ხო ეს არ არის ნაკლებია ტოლია ან სამკუთხედის უტოლობას აკმაყოფილებს ტ-ერი და ერ-ესი და რატო აკმაყოფილებს არის რომ მათემატიკურად ამ მოდულის გამო აკმაყოფილებს და იმათ რა ქვია ინტუიციურად იმიტომ რომ თუ კი
შუა კიდე რაღაცის გამოყენებით შემიძლია ეს და ეს გავარჩიო და მე ის და ის გავარჩიო, ამას ავიღებ და ამის დახმარებით გავარჩიო იმას ერთმანეთისგან რა. ანუ ეს არის პირდაპირ განმარტება რა, ანუ ცალკე შემთხვევითობა არის კარგი, თუ არ არსებობს ეფექტური გამრჩეველი, რომელსაც არა უბრალოდ ყოფადიან ძალიანცირე, რომელიც ისე ერთი შეფარდებული პოლინომიალურ ფუნქციად იკვლევს, უპირატესობა ექნება ფსევდო შემთხვევითობის შემთხვევითობისგან გარჩევას. ძალიან მაგარი განმარტებაა. ხო, ეხლა ეს კი რაღაცა, ანუ რას ნიშნავს ფსევდო შემთხვევითობის გენერატორი? საერთო შემთხვევითობის გენერატორი არის ეგეთი როტა, რომ იღებს რაღაცას, რაც არის შემთხვევით, აბრუნებს რაღაცას, რაც არის ფსევდო შემთხვევით. ოღონ სიგრძე აქვს, ესე იგი, მინიმუმ ერთი წმეტი. შეიძლება რაღაც მოცემული მიწმეტი ქონდეს რა, ანუ ეს არის რა ქვია. და აქ არის მაგარი საინტერესო რაღაცა. ესე იგი, თუ კი რაღაცას დაუშვებთ, რომ არის ფსევდო შემთხვევითობის გენერატორი, მაშინ შეგვიძლია დავამტკიცოთ და ეხავე დავამტკიცოთ, რომ ეს რო ბევრჯერ გამოვიყენოთ, ისევ ფსევდო შემთხვევითობის გენერატორი იქნება რა, ანუ ამის მიერ დაგენერირებული ფსევდო შემთხვევითობა ზუსტად ისევე გაურჩევადი იქნება, როგორც პირველი იქნებოდა. ანუ აი ესეთი რაღაცა რო ქონდეს რა, J UN ასე შედიოდეს ორიენცალი ბიტი რა, ანუ ინცალ ბიტს უმატებს ერე ფუნქცია. ანუ ჯე არის ეს რაღაცა. ჯე არის ორი ხარისხა ენიდან ორი ორიენც. ანუ თავის დროს ვამბობ რა, აქ ნებისმიერი x იყოს და x + n იქნება რა. თავის ცოტა უცნაური, მაგრამ დავუშვათ ეს ტი რაღაცა ნებისმიერ რაღაცას იღებს და n ანუ პლუს n ბიტს ამატებს რა. ეს როგორ ხდება? დავუშვათ პირველ ყველა ბიტს იმაშობა რა, ხე აყრის და ბოლო დარჩენილი n ბიტიდან იმაშობა რა. ან დავუშვათ ერთი ბიტიდან აკეთებს n პლუს r ბიტს და ისე ბოლო ერთ ბიტს აიღებ. მაგრამ აქ საინტერესო ის არის, რომ ჯე უენ აქ ხო ამაში რამდენი ბიტი იქნება? ხო, ანუ ამაში იქნება 3n ბიტი. ყველა ხდება რატო? ანუ მე ხოქვი რომ ჯეენ, ხო, ანუ ჯეენ უმატებს n ცალბიტს. ანუ ამაში არის ეს უენ ნიშნავს, რომ უნიფორმული დისტრიბუციით n ბიტი, ანუ ეს არის ნამდვილი რანდომი n ბიტი. JUN იქნება ამ ნამდვილი რანდომისგან მიღებული ORIN ფსევდორანდომი ბიტი. და JJUN იქნება მე უკვე ამ ფსევდორანდომისგან მიღებული 3N ფსევდორანდომი ბიტი. და ეხლა უკვე როგორც ვთქვი, ძალიან კარგი რაღაცას თანგოთ საქმე რა. ანუ ეს J შემიძლია ძალიან ბევრჯერ გამოვიყენო და თუ კი ბოლოს მიღებული ბიტებიც ფსევდო შემთხვევითია, ხო? მაშინ შემიძლია უსასრულო ბევრი ფსევდო შემთხვევითობა დავაგენერირო და ერთადერთი გაწვდილება არის, რომ პირველ შემთხვევაში ყოფილიყო ფსევდო შემთხვევით. მაგრამ მოდი ახლა დავამტკიცოთ, რომ გარჩევადობა იმას შორის, რა ქვია, ანუ U 3N-სა და J მეორეჟე რომ განაცხადოს უნდა მიუხედავად იქ JUN-ი ორიენცი ისა განაცხადოს უნდა მიუხედავად. ბოლო ანს შეიძლება ხოლმე მაგარი, მაგრამ ესეთი რაღაც დაუშვათ, ნუ კი არ არის ფუნქციის განმარტებასთან ეს არ ხია ძალიან შესაძლებელი, მაგრამ დაუშვათ, რომ ნებისმიერი შეიძლება და მიიღოს რა, დაუშვათ ინპუტად. და იმ ნებისმიერ სიგრძეს კიდე ის უმატებს და იმას აგდებს უკან. ისე რეალურად ნუ მაგალითად შეგვიძლია მაგალითი მივცეთ, რომ ანუ როგორც წესი ბოლოს იღებენ ხოლმე, იმიტომ რომ პირველი რო აიღონ, სულ ერთი და იგივე საიღებენ და ბოლო უკვე ახალი დაგენერირებული ფსევდო ეს არის შემთხვევითო. ესეც როგორი, ანუ ამდოთას რა თქვი, იყო რომ როგორც ანუ ფუნქციას ესე ვერგამარტავთ რა, რომ რა ნებისმიერი სიგრძე აიღოს და ნებისმიერ სიგრძეს პლუს n დაამატოს რა. ანუ ამიტომ როგორც წესი ბოლო ფიქსირებულ სიგრძეს იღებენ ხოლმე და იმ ბოლო ფიქსირებულ სიგრძეს ათხოვნის დაამატებს. და მე შემდეგ ბოლო ფიქსირებულ n-ს აიღებენ და ეს ჩემ ბოლო ყოველთვის იცვლება და თავი ყოველთვის ერთი და იგივე იქნებოდა. და თავი რო სულ ერთი და იგივე იქნებოდა, მე ჩაიცვლებოდა.
Anu, ეხა ეს კი რაღაცა დავამტკიცოთ, რომ anu ეს თუ დავამტკიცოთ, რეალურად დავამტკიცოთ, რომ ნებისმიერი სიგრძის ცოდო შემთხვევითობის დაგენერება შემიძლია, რომელსაც თუ კი anu დავუშვათ ins და in plus-ად 4-ის და 5-ის თუ დავამტკიცოთ, რომ ვერაუნერ გაარჩევს, მაშინ უსასრულოდ გრძელის დაგენერება შემიძლია, რომელსაც ვერაუნერ გაარჩევს, anu ძალიან ძლიერი კონცეფტი რაღაც ის დამტკიცებას ვთქვით. Ცდილობთ კონკრეტული მაგალითისთვის, მაგრამ ზოგადი სქემაც იგივეა, რა უბრალოდ ეს არის. Anu, minda da un pic, mă vici, este ragața. Ro u ens, ta u g u ens, vei avea un vei avea ceva, stai să rog, stai să rog, sau doi, mi-am o să-ți am un romelic u orinia. Romelic, am eu să o efectură de garce. Minda da un pic, ro u sami ens, ta g g u ens, efectură de vei avea un garce. Iki pe tot așa, da, rau, se mai legă tot am ținut. Nu uita rău, nu, este imesat să mă șurba, ca o detectoare, ca nu atât de liderea la țări. Are, e să te zine, da, luăm zi, da, mi se va acuța, bine, da, nu cam unde dar am înțeles. Imisiro, imis garcheva sau probabil, anu, u orme imis medicina. Anu, es ეგეთი რაღაცის გამოყენება, anu, u sami eni შეგვიძლია დაშალო, როგორც u eni და u ori eni, როგორც u eni, u eni და u eni, anu, ერთმანეთზე მიაბარა. Anu, ეგ შეგვიძლია გააკეთო. Კიდე რა შეგვიძლია გააკეთო? Ძალიან ლამაზი ეს არის გამართლა იდეა, როგორც ხდება. Sau, tu nu mai ești chiar, văd, mă gândesc că ești tot pe față, tu ai dat, dar n-a fost mereu că ești tot. Mica, așa nu-i ții fără, să te să ne ai mica, am gândit, fără, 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 fără. Vici, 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 ale, mi se rog. Ale, ale, mă gândesc tot la urmă, știu, mă gândesc, ale, acolo. Mă gândesc. Param, param, param. Ale, gândesc să amuză. Ale, nu tu gândesc, mă gândesc, mă gândesc, mă gândesc. Ale, da, ale, bătați, dar unii rați, mi se mai el, bă, e să vă ისე ისე rați aer, tam când mă trebuie să fac pe mine, am eu, ghet să fac rați aer, așa că. Ai stat cu cigaur? Da. Ai anu, amis damkiceba, ერთი მას მოგცემთ, რა ვიდრე გავარჩევ, იქნებ ერთად გეხმაროთ. Anu, amis damkiceba, პირდაპირ არ ხდება, რა, amis damkiceba ხდება საშუალედური რაღაცის შემოტანი. Anu, შუაში ჩავწერთ რაღაცას და დავამტკიცებთ, რომ ესე იგი, თუ კი anu, დავამტკიცებთ, რომ ვერც ერთი, anu, ვერც პირველს მეორის გან ვერ გავარჩევ და ვერც მეორის მესამისგან და მე სამკუთხედის უტოლობა რასაც გვინდა იმას გვაძლევს, რა. То есть вам писать, что პირველს მეორისგან გავარჩევით, მაშინ ჩვენი პირობა დაიღალა და თავიდანვე ვიცით, ანუ ეგრევე იქნებოდა.
და მე თუ მეორეს მესამესგან გავორცხებდით, ისე ვიგივე რა. Sunt ora nu parcaut, ce abia urmă era de la o. Ai, orice. Ანუ და უსწრებს რაღაცის დაწერა შეიძლება და ეს არ არის რომ დაამცნა. ანუ U3 ნენი ხო არის ზერო. აქ საერთოდ აღარ წერა UN და J U N. მაშინ ამ ორის გარჩევა არ შეიძლება ერთმანეთისგან. იმიტომ რომ ამებს თუ ერთმანეთისგან გავარჩევდით, ამებსაც ერთმანეთისგან გავარჩევდით. ხო? მაგრამ სამწუხაროდ ეს და ეს აღარ მიწდება. ამიტომ რაღაც უშიშო. ნერო დაწერო თუ სამიან მეორე ისან ამერიკის ხან. მე იმას მესამე საერთოდ ვერ ვიკავშირებ. ეს ერთ უმოს ვერ ვიკავშირებ. აა. მოდა. აი ეს თვითონ შეგა. არა, არა, პირიქით ახლა. Просто сами мы уже дизайн там вот там гамми. Орен и фори кю зеуэн и да вот сами мы А, надо сбо. А, ай, гафта, могу здесь теперь раца. А вот он горгал там. А. Я здесь. Магар. Эгин чайлого, а мы сами квалитики тавис сацэри. Специалურად ამ კურსისთვის დავამუშავე, ჩვენ ისეთ რატო ვიცი. Специалურად ამ კურსისთვის დავამუშავე, არ მეყობა როგორც ცოტა. ხო, ეს რაცა. მაგრამ ძმელი, მოკლედ ეს ვიცი. ეს მოცემული. გვინდა დავამკიცოთ, რომ სამი ენი ჯე უენი ერთმანეთისგან გაურჩევადია რა, ანუ ვინდა დავამკვიდროთ რეალურად რომ ამას ამისგან თუ გავარჩევთ მაგ ალგორითმს